ქართული ოცნების ახალგაზრდული ფრთის წარმომადგენლებმა გორის მუნიციპალიტეტში საარჩევნო სააგიტაციო მასალის ჩამოხსნა დაიწყეს. Ამბობენ, რომ პლაკატებისგან გაათავისუფლებენ როგორც ქალაქის ქუჩებს, ასევე სოფლებსაც. ისინი მსგავს აქტივობის ჩატარებისკენ სხვა პარტიებსაც მოუწოდებენ. ქართული ოცნების ახალგაზრდული ორგანიზაცია უკვე ერთ კვირაზე მეტია, რაც აქტიურად მუშაობს იმ მიმართულებით, რომ განთავისუფლოთ ქალაქი იმ პლაკატებისგან, რომელიც წინა საარჩევნო კამპანიის ფარგლებში განვათავსეთ. ეს მნიშვნელოვანია იქიდან გამომდინარე, რომ ქალაქის სიერსახეს ცვლის და გარკვეულ თვალსაზრით ამახინჯებს კიდევაც. ამიტომ მოუწოდებთ ყველა პოლიტიკურ პარტიას, რომ დადგენილ ვადაში შედეგების საბოლოო გამოცხადებიდან 15 დღეში განთავისუფლონ ქალაქი ამ პლაკატებისგან, რასაც ჩვენ ვაკეთებთ როგორც ქალაქის მასშტაბით, ამავდროულად გორის რაიონების მასშტაბით.